მოგესალმებით. პირველ რიგში დღეს მე დავიწყებ სამძიმრით, მივსამძიმრებ თეკლას ოჯახს პირველ რიგში, მთელ საქართველოს. ეს ნამდვილად ძალიან ტრაგიკული ფაქტი მოხდა. ამას ვერ დავტოვებდით ჯანდაცვის სამინისტროში ყურადღების გარეშე. გუშინ ყისიერად შემდავალებით რეგულირების სააგენტოს მხრიდან შეიქმნა ჯგუფი, რომელმაც მოიძია დოკუმენტაცია და მიმდინარეობს დოკუმენტაციის შესწავლა. ისინი გააკეთებენ ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, განცხადებას, როგორც კი გარკვეული დასკვნები იქნება გაკეთებული, თუ რა ხარვეზების გამო მოხდა მსგავსი ლეტალური შედეგის დადგომა და ჩემი ხელმძღვანელობით, ჩემი უშუალო ხელმძღვანელობით ნამდვილად გაეცემა პასუხი ყველა იმ კითხვას, რომელსაც საზოგადოება ელის და ეს კითხვები პირველ რიგში პასუხგაცემული მე საჭიროება მე იმისათვის, რომ აღარ განმეორდეს მსგავსი შემთხვევები. შემდეგი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რაც გვაქვს, არის ბავშვთა ცხელი ხაზი 111, რომელიც თქვენ იცით, რომ ჯერ კიდევ გაზაფხულში დაარსდა. ეს ცხელი ხაზი მოემსახურება შშმ ბავშვების ყველა საჭიროებას COVID-ის მიმართულებით და რა თქმა უნდა არა მხოლოდ. ცხელ ხაზზე დაკავშირების შედეგად მშობლებს საშუალება მიეცემათ, რომ მათი საჭიროებები გადაეცეს ონლაინ კლინიკას, რომელიც დაარსებული არის ჯანდაცვის სამინისტროში და ყველაფერი იქნება ასევე აყვანილი ქალბატონი თამარ ბარკალაიას პირადი კონტროლის ქვეშ, რომ ყველა საჭიროება, რომელიც ბავშვებს და ასევე მშობლებს გააჩნიათ COVID-ის პანდემიის შემთხვევაში, იყოს გათვალისწინებული და მყისიერი რეაგირება განხორციელდეს ყოველივეზე. შემდგომი არის სტატისტიკა, რომელიც დღესდღეობით გამოიყურება შემდეგნაირად. ჩვენ გვყავს 4033 ინფიცირებული, გამოჯანმრთელებული არის 4061 ადამიანი და გვყავს 39 გარდაცვლილი. საწოლ ფონდი გამოიყურება შემდეგნაირად, 7103 საწოლი გვაქვს ამ ეტაპისთვის ქვეყნის მასშტაბით, თუმცა იმ საავადმყოფოებში, სადაც ეს მობილიზაცია არის განხორციელებული, სრულად არის გაშლილი 8241 საწოლი, 6116 პაციენტი გადის დღესდღეობით COVID მკურნალობას ჰოსპიტალურ სექტორში, 227 პაციენტი არის ტრიაჟის კომპონენტში და ელოდება დადასტურებას COVID ინფექციისას, 1167 პაციენტი გვყავს, რომელიც არის ინტენსიურ საწოლზე მოთავსებული, ხოლო 386 პაციენტი გადის რეანიმაციულ განყოფილებაში მკურნალობას. 6116 საწოლი არის ამ ეტაპისთვის საქართველოს მასშტაბით თავისუფალი და რა თქმა უნდა მიმდინარეობს როგორც გაწერის პროცესი, ასევე დამატებითი მობილიზაციის პროცესი. დიახ. 611 უკაცრავად. დიახ. ეუბნებოდნენ სასწავლო ექიმები, რომ არც ერთ კლინიკაში ადგილი არ იყო. დღესაც საუბრობთ და ყოველდღე საუბრობთ თქვენ თავისუფალ საწოლ ადგილებზე. სად არის ეს თავისუფალი საწოლი ადგილები, თუ მძიმე პაციენტები და ცხადია, როდესაც სულთო უჭირს და ექიმები ხედავენ ამის საჭიროებას და ადგილზე მიაქვს ჟანგბადი, ანუ მძიმე პაციენტია, ქონდა შაქარი დიაბეტი, ესეც გეცოდინებათ. თუ ვერ ხდებიან მძიმე პაციენტები, მაშინ გათვლიდა ეს საწოლი ადგილები, ანუ რაღაცა ისე გამოდის, რომ მხოლოდ ნაცნობობით გადაიყვანეს შემდეგ ბავშვი კლინიკაში და ასევე თუ საწოლი ადგილები გვაქვს, თუ ჟანგბადის აპარატები გვაქვს, მაშინ მართვის პრობლემა ხომ არ არის, რომ დამენეჯმენტდეს ისე, რომ მივაწოდოთ მძიმე პაციენტებს ეს საწოლი ადგილები. დააფერ ავამატებ, შეიძლება აი, რატომ არ მოხდა დაუყოვნებლივ გადაყვანა შეკავდი ეს შაქრიანი დიაბეტი ხონდა მას. დიახ. სწორედ ამ საკითხს, თუ რატომ მოხდა დაყოვნება მსგავსი პაციენტის გადაყვანის და რატომ არ მოხდა თეკლათორდიას დატოვება იმ პირველ საავადმყოფოში, სადაც ის იყო სადიაგნოსტიკოდ მიყვანილი, სწავლობს რეგულირების სააგენტო, ჩვენ გვექნება დეტალური პასუხები ამასთან დაკავშირებით და რომ არ ვისაუბროთ ვარაუდებზე, ესეთ მტკივნეულ საკითხზე, ნამდვილად ალბათ საზოგადოებისთვისაც და თქვენთვისაც უმჯობესი არის, რომ გქონდეს ყველა კითხვაზე დეტალური პასუხი და ჩვენ პირველი წერტილიდან ბოლო წერტილამდე ამ პასუხებს მივაწვდით საზოგადოებას. პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაზე
საუბრობთ, იქ იყო უკვე გადაყვანილი კვლევაზე, როდესაც უკვე სულთქვა უჭირდა პირველ კლინიკაში. თეკლა თორდიას საქმეზე რეგულირების სააგენტო გამართავს ბრიფინგს, როგორც კი დასრულდება პირველადი მოკვლევა ყველა დოკუმენტაციის, რომელიც დღეს უკვე მათ აქვთ. არა მხოლოდ კლინიკაზე, პირველი ზარიდან ბოლო წერტილამდე ეს კვლევა დაწყებული არის, ყველა დოკუმენტაცია უკვე არის აკრეფილი, ასევე აუდიო ჩანაწერები ზარის განხორციელების პროცესში, ასევე ვიდეო ჩანაწერები, ყველა ნაწარმოები ისტორია თეკლაზე უკვე არის რეგულირების სააგენტოში, ისინი ამ საკითხს სწავლობენ და გამართავენ ამასთან დაკავშირებით ბრიფინგს. სწორედ იმიტომ, რომ მძიმე პაციენტები დაუყოვნებლივ მოხვდნენ კლინიკაში და არ იყოს არანაირი შეფერხება, თქვენ იცით, რომ ჯანდაცვის სამინისტროში ფუნქციონირებს მობილური ჯგუფი, არაერთი, რომელსაც ხელმძღვანელობენ ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტოს მონიტორები და ჩართული არიან ყველა კლინიკური წარმომადგენლები იმ საბჭოდან, რომელიც COVID პანდემიას მართავს და შეიმუშავებს გაიდლაინებს, ქალბატონი მარინა ეზუგბაიას ხელმძღვანელობით და ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ მოხდეს პაციენტების სწორი შეფასება და სწორი ბრუნვა ყველა იმ კლინიკაში, სადაც COVID პაციენტები არიან განთავსებულები, გადიან მკურნალობას, საჭიროებენ დამატებით ღონისძიებებს ან საჭიროებენ სტაბილიზაციით გაწერას ბინაზე. სწორედ ეს არის ის სამუშაო, რასაც ასრულებს დამატებით ჯანდაცვის სამინისტრო. ბატონო? რაც შეეხება ბიზნეს სექტორთან გაიმართა ეკონომიკური ჯგუფის მხრიდან არაერთი შეხვედრა, ასევე ჩართული იყო, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტრო და ეპიდემიოლოგების გუნდი, არა მხოლოდ ჩვენ ჩართული ყავდა ასევე საერთაშორისო ექსპერტები და დეტალურად მოხდა ყველა შეზღუდვებზე საუბარი, ასევე მოხდა ახსნა განმარტება იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არის დღესდღეობით ასე მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ მივმართოთ კონკრეტულად ამ შეზღუდვებს და არა რომელიმე სხვა ტიპის შეზღუდვებს. რაც შეეხება შეღავათებს, ამასთან დაკავშირებით ეკონომიკური გუნდი მუშაობს და მათ უკვე განუმარტეს თუ რა შეღავათების საშუალება არსებობს და რასთან დაკავშირებით ექნებათ მათ გარკვეული დახმარებები, თუ დამატებითი კითხვები არსებობს, რა თქმა უნდა, ეკონომიკური გუნდით და ასევე ჯანდაცვის სამინისტროც შეხვდება მათ და გასცემს მათ კითხვებს ყველა პასუხს. გადახედვა ვერ მოხდება, ვინაიდან ამასთან დაკავშირებით ჩატარდა არაერთკვირიანი შრომა და დაკვირვება და ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ ესაა ის შეზღუდვები, რომელიც დღესდღეობით საქართველოს და საქართველოს მოსახლეობას ჯანმრთელობის უსაფრთხოების კუთხით ესაჭიროება. რომ ყველას გამოვლენა მოხდეს, ანუ ეს პრინციპი არის თუ არის, ხშირად არის ხოლმე შემთხვევები, როცა ოჯახის ექიმები არ გასცემენ რეკომენდაციას, პირადად ჩემ ოჯახთან ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ გაიკეთოს ტესტი. ეხლა ეს შეიცვლება და ყველას ვისაც ექნება სიმპტომები, ყველას გაუკეთებთ, თუ რა იგულისხმება ინტერესს. დიახ, ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრაქტიკა, მსოფლიოს ბევრი ქვეყანა მიმართავს ჩაკეტვების პერიოდში ეფექტური და გაფართოებული ტესტირებების მიზნობრივ ჩატარებას, იმისათვის, რომ მოხდეს დროული აღმოჩენა ყველა იმ შემთხვევის, რომელიც დღესდღეობით ქვეყანაში არსებობს, რაც ხელს შეუწყობს, რა თქმა უნდა, მათ იზოლაციას და შესაბამისად იმოქმედებს ინფექციის გავრცელების კლებაზე. ეს არის მიზანი. ეს იქნება ჩართული, რა თქმა უნდა, სწრაფი ტესტებიც და ასევე PCR ტესტებიც, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის ოქროს სტანდარტი. კლინიკური აუდიტი, რომელიც არის ჩამოყალიბებული ჯანდაცვის სამინისტროში, მუშაობს და სწავლობს ყველა
შემთხვევას, რომელიც დღემდე დამდგარა და ასევე რომელიც სამწუხაროდ, მაგრამ აუცილებლად დადგება შემდეგ დღეებშიც. ეს გაირჩევა პროფესიულ საბჭოზე და პროფესიული საბჭო მიიღებს გადაწყვეტილებას უკვე რა ქმედებები იქნება განსაზღვრული ყველა ამ შემთხვევასთან მიმართებაში. რამდენიმე თვე გავიდა ეს შემთხვევები რაც მოხდა და რამდენი ხანი ჭირდება კი მაგრამ რამდენი წინასწარი ინფორმაცია მაინც გქონდეთ ისი რაც იცით, არსებობს გარკვეული პროფესიული ეთიკა, რომელიც საჭიროებს შიდა სამუშაოების შესრულებას და ასევე შიდა განხილვებს და ეს განხილვები მიმდინარეობს. ის საჭირო ინფორმაცია, რომელიც საზოგადოებას და მედიას აუცილებლად უნდა ჰქონდეს, ამასთან დაკავშირებით კომუნიკაცია ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან აუცილებლად გაიმართება. მაგრამ უყურადღებოდ არ არის დატოვებული არც ერთი შემთხვევა, რომელსაც არა მხოლოდ საზოგადოებაში, არამედ შიდა წრეებშიც რამე კითხვა გაუჩენია. პროფესიული საბჭო გაგცემთ ამასთან დაკავშირებით პასუხებს. დიახ. კითხვა რო დამიზუსტოთ თუ შეიძლება. ანუ აქ არის საუბარი COVID ინფიცირებული ბავშვებისთვის მომსახურებას. რა თქმა უნდა, ანუ საჭიროების შემთხვევაში ამ ბავშვების კლინიკაში გადაყვანა მოხდება. რეალურ სივრცეში მიიღებენ ისინი შესაბამის მკურნალობას. დიახ, დავიწყოთ მეტადონის პროგრამით. მეტადონის პროგრამა ჯერ კიდევ გაზაფხულზე მუშაობდა ამ რეჟიმში, თუმცა ამასთან დაკავშირებით სამინისტროშიც ჰქონდა გარკვეული კრიტიკული შეხედულებები, ვინაიდან გარკვეულ რისკს წარმოადგენს, როდესაც ჩვენ პროგრამაში ჩართულ პირებს ვაძლევთ 5 დღის დოზას, მაგრამ პანდემიასთან გამოწვეული პრობლემებიდან გათვალისწინებით და ვინაიდან ისინი არიან საკმაოდ დიდი რისკის მატარებლები, ჩვენ ავიღეთ გარკვეული რისკები და შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად ვმუშაობთ იმისათვის, რომ ეს პროგრამა მინიმალური ხარვეზებით წარიმართოს და გააჩინოს მინიმალური კითხვა საზოგადოებაში. ეს პროგრამა დღესაც აგრძელებს დაუბრუნდა გაზაფხულის რეჟიმს, ისევ და ისევ პაციენტების ინტერესებიდან გამომდინარე და მათი უსაფრთხოებიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტოს პროგრამა არის ეს და ისინი შესაბამის უწყებებთან ერთად ახორციელებენ მაქსიმალურ კონტროლს ამასთან დაკავშირებით. თუ რამე დამატებითი კითხვები ან ინფორმაცია აქვთ ჟურნალისტებს, დიდი სიამოვნებით მოვისმენთ იმისათვის, რომ მოვახდინოთ მიზნობრივი რეაგირება თითოეულ ფაქტთან მიმართებაში. რაც შეეხება ანტიგენის ტესტებს, ანტიგენის ტესტების შესყიდვის კომპონენტი, როდესაც ის არ არის რეგისტრირებული, ამას სწავლობს რეგულირების სააგენტო და თუ ის არ არის რეგისტრირებული და არ სარგებლობს გარკვეული სანდოობით, რა თქმა უნდა, მისი დარეგისტრირება საქართველოში არ მოხდება, შესაბამისად არ მოხდება არც შესყიდვა. დიახ. გარკვეული დანამატები უნდა დაიწყო და თუ გაქვთ ინფორმაცია რამდენი ექიმს ეკთანს ან მედპერსონალს რა რაოდენობის თანხა დაერიცხა, გასაგებია რომ კერძო კლინიკები ამას თვითონ წყვეტენ, მაგრამ თქვენ როგორც ჯანდაცვის მინისტრი რა ინფორმაცია გაქვთ ამ შესახებ? დიახ, რა თქმა უნდა, ჩემთვის საკმაოდ რთული არის პასუხი გავცეთ თუ როგორ მიმდინარეობს ხელფასების დარიცხვა კერძო სექტორში, ოღონდ მე ამას ვგულისხმობ მხოლოდ იმ კომპონენტში, თუ რომელითვის ანაზღაურებას მიიღებენ ექიმები დეკემბერში.
მხოლოდ ამ ნაწილში. რაც შეეხება დანამატებს, დანამატები არის მკაცრად განსაზღვრული დადგენილების მიხედვით, რაც ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერმა კერძო სექტორის წარმომადგენლებმა უნდა აიღონ ვალდებულება და შეასრულონ დადგენილებაში მითითებული ტარიფებით ექიმების, ექთნების და დანარჩენი სამედიცინო პერსონალის სახელფასო ანაზღაურება. ეს ტარიფები არის ჩაშლილი დადგენილებაში დეტალურად და შეგიძლიათ გაეცნოთ ამას. გამარტივებული წესით ტენდერებს სამედიცინო აქსესუარების საყიდრად თუნდაც პირვადები ხალხები რამდენიმე კლინიკისთვის ამათი მობილიზება აქამდე რატო არ მოხერხდა, იმიტომ რომ ვიცით რომ როდესაც გამარტივებული წესით ხდება შესყიდვა სახელმწიფო მეტ თანხასების და ისევ ერთ საქმეს იყავთ ისევ თეკლათორფიაზე თქვენ გისახმო რომ დაგერტეთ ისეთ რომ სიტყვა ყველას თუ გადასწრებები დაგიდა თუ არ იყოს თქვენ პასუხისმგებლობას. პასუხისმგებლობას რა თქმა უნდა აიღებს სისტემა და აიღებს ის ექიმი, ვისაც ეს გადაცდომა მოუვიდა. და ამას დაადგენს რეგულირების სააგენტო და პროფესიული საბჭო, რომელიც განიხილავს თეკლათორდიას საქმეს. რაც შეეხება შესყიდვებს, შესყიდვები მიმდინარეობს მუდმივად, მიმდინარეობს ფასთა მოკვლევა. თქვენ იცით, რომ შესყიდვებში ჩართული არის სრულად მსოფლიოს ბანკი. მსოფლიო ბანკს გააჩნია თავისი პროცედურები, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს დაცული და ჯანმრთელობის სააგენტო იცავს ყველა იმ პროცედურას, რომელიც მსოფლიო ბანკის ზედამხედველობით არის მოთხოვნილი. ფსიქოლოგები ჩართული იქნება, თუ იქნება კორონავირუსით ინფიცირებულებთან და ანუ როდიდან და მოკლედ რა ეტაპზეა, როგორც ვიცით იგეგმებოდა ყოველთვის. დიახ, ჩვენს ონლაინ კლინიკაში ჩვენ გვყავს უკვე რამდენიმე ფსიქოლოგი და საჭიროების შემთხვევაში, როდესაც ექიმი იღებს გადაწყვეტილებას, რომ პაციენტს ესაჭიროება მსგავსი დახმარება, ხდება ფსიქოლოგის დაკავშირებაც. თუ დაამთავრეთ, მაშინ მე მინდა გავაკეთო სამწუხაროდ პირადი განცხადება, მაგრამ არ შემიძლია ეს ფაქტი დავტოვო გამოხმაურების გარეშე. მაშინ, როდესაც ქვეყანაში არის ესეთი რთული ვითარება და ალბათ ყველანი ვხვდებით, რომ ყველაზე რთულ ვითარებაში დღესდღეობით იმყოფება ჯანდაცვის სამინისტრო, ჩემს ოჯახზე ხორციელდება გარკვეული წნეხი და ძალადობა გარკვეული ჟურნალისტების მხრიდან, რასაც ვთვლი, რომ ნამდვილად არასწორია. მე ვიაზრებ იმას, რომ მე ვარ საჯარო პირი და შესაბამისად ჩემს მიმართ დასმული ნებისმიერი კითხვა, რა თქმა უნდა იქნეს პასუხგაცემული, მაგრამ მაშინ, როდესაც ეს ეხება ჩემს ოჯახის წევრებს და ჩემს შვილებს, მე ვთვლი, რომ ეს არის დასაგმობი და ეს არის დაუშვებელი. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ დღესაც მიმდინარეობს ეს ეწოლა ჩემს ოჯახზე და დღეს ჩემს ოჯახს აქვს საკმაოდ რთული დღე, ვინაიდან გარდაცვლილი არის ჩემი ერთ-ერთი ოჯახის წევრი და მიუხედავად ამისა, ჟურნალისტები არ ერიდებიან ოჯახის ამ მდგომარეობას და კვლავ აგრძელებენ მორალურ ზეწოლას ჩემს ოჯახზე. არ ვეხმაურები არც ერთ სიუჟეტს, რომელიც გავვრცელდა, ვინაიდან პატივს ვცემ მე ჟურნალისტების სიტყვის თავისუფლებას და საჭიროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ყველა კითხვას გაეცემა შესაფერისი პასუხი, მაგრამ ის, რაც დღესდღეობით მიმდინარეობს, ეს ნამდვილად არის დასაგმობი საზოგადოებიდან და მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება ამას შესაბამის პასუხს გასცემს. დიდი მადლობა.